Moskovის მეტროში მომხდარი ტერაქტის შემდეგ დიმიტრი მედვედევმა ძალოვან სტრუქტურებს რუსეთის მთელ ტერიტორიაზე უსაფრთხოების კონტროლის გაძლიერება მოსთხოვა. Საჭირო აქამდე მიღებული ზომების გაძლიერება. Უნდა შევხედოთ ამ პრობლემას სახელმწიფო მასშტაბით და არა მხოლოდ ტრანსპორტის რომელიმე სახეობის ან დასახლებული პუნქტის მიმართებით. განაცხადა დიმიტრი მედვედევმა და აღნიშნა, რომ რუსეთის ფედერაციაში ტერორის ჩახშობა მკაცრად და უკომპრომისოდ გაგრძელდება. რუსეთის მთავრობა ტერაქტის შედეგად დაშავებულთა და გარდაცვლილთა ოჯახების დახმარების შესახებ მოითათვირებს. უკვე ცნობილია, რომ მოსკოვის მთავრობა ტერაქტის შედეგად დაშავებულებსა და გარდაცვლილების სახლობლებს კომპენსაციას გადაუხდის. ერთჯერადი დახმარების პროექტი უკვე მზადაა, თუმცა მოსკოვის მერ იური ლუშკოვს მასზე ჯერ ხელი არ მოუწერია.